მხრიდან მოედანზე 2-1. ვერ გაიტანა ნაჩომ, გაიტანა ბაბინმა, ძალიან უცნაური გოლი, პირდაპირ ვთქვათ. თავზე გადაუგდო კასილიას გაცილებით უფრო რთულ სიტუაციაში. 2-1. ძალიან საინტერესოდ იწყება მეორე ტაიმიც. ნახავთ კიდევ ერთხელ განმეორებით. ლამაზი გამოვიდა ძალიან გოლი და უცნაური მართლაც. ისევე როგორც ნაჩო აქ დარჩა. არ, ბაბინი არ არის გოლის ავტორი. ბაბინი პასი გააკეთა. პასი გააკეთა. კიდევ ერთხელ. ვერ მიასწრო რამოსმა და ჩასვა. რომელი მოთამაშე იყო არ გამოჩნდა არც ახლა. ვესკა პასის ავტორი. როგორი პასიც გააკეთა, ესე ჩაუშვა ბურთი, ისეთივე გოლი გაიტანა. გოლიც ასეთივე გაიტანა. მოკლედ, სადაც რამოსმა ვერ მიასწრო, ყველგან გოლი გაუშვა რეალმა. და არ შეიძლება ეხლა აქ იმან მეკარეზეც არ ვთქვათ, ხო? პოზიცია. თავზე აქედან ბურთი არ უნდა იმდენი ხანი მიფრინავდა ბურთი ისეთ ტრაექტორიით, რომ თავმოყვარე და წესიერი მეკარე ამ დარტყმულს აიღებდა, ვალდებული იყო, რომ აეღო უბრალოდ. მორიგი ისეთი მატჩი ხო, რომელიც ამ სეზონში რეალის.